მოგესალმებით მეგობრებო, ტრადიციულად პარასკევს 9 საათზე უყურებთ ყუპების პოდკასტს, სადაც მე და გარი განვიხილავთ კვირის განმავლობაში მომხდარ სხვადასხვა პოლიტიკურ ამბებს. წინა კვირას პოდკასტი ვერ შედგა ტექნიკური ხარვეზის გამო, ჩვენი ბრაღი არ იყო, მას რომ დღეს იქნება და შემდეგ კვირებშიც იქნება. კი ბატონო. გადამიდასტურა. ხო, თავარი თემა დღევანდელი არის თურქმენეთში მიმდინარე ფორუმი, სადაც აღინიშნება, თურქმენეთი აღინიშნავს ნეიტრალიტეტის გამოცხადებას 30 წლის წინ. პუტინმას მაგაზე ლაპარაკა, მაგ თემას კიდე ჩავშლით. ზოგადად ხომ რაღაცა მშვიდობის და ეკონომიკური განვითარების ფორუმი, ეგეც სახელი ჰქონდა, სადაც რაღაცა DST-ს წევრი ქვეყნები ძირითადად მონაწილეობდნენ და იყო ჩასული კობახიძე. არაერთ ვიდეოს ნახავთ ალბათ და ფოტოსაც პუტინის გვერდით და ზოგადად მის უხერხულ body language-ს რაც ნახეთ და ხო მათ პუტინის მთავარი გზავნილები რაც იყო, ვინც მოусმენთ, იყო ნეიტრალიტეტზე საუბრობდა, ძირითადად საუბრობდა იმაზე, რომ ეს არის რუსეთთან კარგი ურთიერთობის წინაპირობაო, ნეიტრალიტეტიო და თურქმენის მაგალითი ამ შემთხვევაში ყოველთვის ხაზს უსვამდა მაგას, რომ აი თურქმენეთმა 30 წლის წინ რომ ჭკვიანმა ხალხმა მიიღო გადაწყვეტილებაო, დღეს აი ესე კარგად ვარ დაალაგებულები და რაღაცა თვითბრუნვა ახსენა თურქმენეთთან, რაღაც ვაჭრობთო და აი ეკონომიკურად ვითარდებითო ერთადო. აქეთ კობახიძეს ჰქონდა თავისი სიტყვა, სადაც აღნიშნა ოკუპირებული ტერიტორიები გაკვირით თავის სიტყვაში, თქვა რომ რაღაც ჩვენ გვესმის რაღაცა მშვიდობის პასი. ძირითადად თავის გზავნილს საუბრობდა რაღაცა მშვიდობა, ეკონომიკური განვითარება, გაუსვა ხაზი იმას, რომ რაღაც აი ჩვენ ქვეყანა ვითარდებითო ეკონომიკური მაჩვენებლით ერთ-ერთი ყველაზე კარგები ვართ ქვეყანა მსოფლიოშიო და მათ შორის რაღაცა ის რეგიონში ჩვენი ქვეყნის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. ჯერ შენ გითხარი გარი იმედისთვის მოჭრილი იყო კობახიძის სპიჩი, იმენა იმედისთვის კარტოჩკებად დაგროვილი და ადრე შენ გიყვებოდი და მაყურებელსაც მოვყვები ჩვენსაც. ხა სახელს გვარს არ ვიტყვი, მაგრამ ჩემთან ჰოსტელში ყველაზე ახლოს და ბევრი ჰოსტელში ჩემთან ბევრი ახლობელი ცხოვრობდა ძალიან. ვინც სტუმრები დიდი ხნით მოდიოდნენ ხოლმე, აი თვეებით, აი აზიური ქვეყნებიდან, პოსტსაბჭოთა ყოფილი ქვეყნებიდან, მაგრამ ყველაზე მეტად დავახლოვდი თურქმენ ბიჭთან ერთი წელი გაატარა, ხა სახელგვარს არ ვიტყვი, აიცი რა ხდება. იქნებ ვინ უყურებს ამ გადაცემას. არა, სამდე ქვეყანა. ხო და თურქმენეთიდან არის და აი თურქმენეთში ისე შეშინებული იყო აქ რომ მოდიოდა, მაგალითად თურქმენეთთან წავიდა ამერიკაში ეს ბიჭი. ჩამოვიდა და თურქმენეთთან არ უშვებდნენ, ანუ საქართველოში ჩამოვიდა მეორედ, მაგრამ თურქმენეთში რადგან დაბრუნდა 2 წელი არ უშვებდნენ, ძალიან ბევრი ხანი დატოვა, შენ ქვეყანას პატივს არ ცემო. ცოლი მოიყვანე, სამ ცოლს არ მოიყვან, ქვეყანა არ გაგიშვებთ, ანუ მთავრობის პოზიცია იყო. აი ეგეთი მშვიდობაა თურქმენეთში და რა ფიქტიურად მეზობელი ცოლი მოიყვანა. წავიდა, მაგის შესანახი გახდა ეს გოგო. და ესე წავიდა მე ხა ჩინეთში არის, ამერიკის ვიზა არ ჩავრტყევინო, ტრამპი გახდა პრეზიდენტი, ყოთ პირველად გახდა პრეზიდენტი მაშინ რა. აი ესეთი ქვეყანა არის თურქმენეთი, რო იცოდა და დღემდე ის არის, ხა მეუბნებოდა რომ ინტერნეტის არაფერს არ წოთა ინტერნეტში, ტელეფონს გართმევს პოლიცია და ჩვეულებრივ რაღაცა. ეს არის ჯერ 5-6 წლის წინანდელი ამბავი წამინდა. დღეს როცა შვილი მოვიდა დიქტატორის, ის საერთოდ უფრო გაამკაცრა, ცოცხლები აკრძალა ახალგაზრდებისთვის და 1000 სისულელეები რა. ეგ ისე არ მუშაობს, მაგრამ ძალიან ის არის და ეგეთი მშვიდობა უნდა ზუსტად გქოცებს და პუტინი მაგას გულისხმობს, რომ თუ იქნები ჩემი მონა, აუცილებლად ჩემზე ღარიბი უნდა იყო, აუცილებლად ფული არ უნდა ქონდეს არაფრის, მე რაღაცას გადმოგიგდებ კალბას, მამაშვილად მოგეფერები. მამაშვილად მოგეფერები, კი ბატონო და ხო მაგისთვის გამზადდეს კობახიძის იძახის ხოძბა, ხა ევროპა გვაპიდარასებს, რაღაცა სენტიმენტებზე თამაშობს, თან თავის ამომრჩევლსაც საჩვენებს, რომ არა, აფხაზეთს ჩვენ არ დაგვიწყებია. ეს შეხვედრა აშკარად იყო, ხოცების შემზადების, რომ აი ხა მშვიდობა უნდა შევინარჩუნოთ, თორე აქ ხედავთ უკრაინაში რა ხდება, ამერიკაში რა ხდება, ევროპაში რა ხდება. BBC ნახეთ, BBC-საც კიდე დაუტირა სამხელა ბუმბერას ტელევიზიაზე და ჩვენ რას გვიზავენ მით უმეტეს და ამიტომაც საჭირო რაღაცა შეიძლება რაღაც აფხაზეთის ტერიტორიის დათმობაც იყო საჭირო რაღაცა და რაღაც სრული ნეიტრალიტეტი გავაცხადოთ, არანაირი ევროკავშირის გაწევრიანება, რაღაც ეგეთი. აი მაგის სამზადის პირველი ეტაპია. და პლუს კიდე ხა ჩვენ ხალხზე ვინო თქვა, რომ შეგვაჩვიეს ჩვენს, ანუ ეხლა 5 წლის წინ კობახიძე იქ რო წასულიყო, რამხელა პროტესტი მოყვებოდა, რამხელა ამბები. დღეს უკვე რავი, ქუჩაში ვერ გახვალ, შეიძლება დაგიჭიროთ.
ხო, ნუ მოდი ნეიტრალიტეტზე ვისაუბროთ ზოგადად, რატო არის ეგ ცუდი და რატო არის ეგ სრული აბსურდი და იდიოტიზმი, როგორც კარგადაც არ უნდა ჟღერდეს პირობითად აი რაღაცა ნეიტრალური საქართველო, ხო, ყველასთან დაალაგებული, ყველასთან მეგობრული. თეორიულად კი, შეიძლება კარგი იყოს, მაგრამ როდესაც ხავს მეზობლად რუსეთი, რომლის ერთადერთი მიზანია რაღაც შენი სახელმწიფოებრიობის განადგურება და რაც შენ აღნიშნე მათ შორის აი თურქმენეთის სტილის ქვეყნად შენი ქცევა, სადაც ბოლომდე განადგურებული ხარ, არანაირი ეკონომიკური განვითარება, ბოლომდე ხარ გაფარჩაკებული და ხო შესკერი რუსეთის დონაციებს, აი ეგეთი მეგობარი და ეგეთი რაღაცა ნეიტრალიტეტი რუსეთს აწყობს. მაგრამ შენ თუ რაღაცა თავმოყრება გაგაჩნია, გინდა შენი ქვეყნის განვითარება, რუსეთის პირობებში, როცა მეზობლად ყავს ეგეთი სახელმწიფო, ეგეთი მიზნები და ამბიციებით, ნეიტრალიტეტი არის ზღაპარი. ნეიტრალური იყო საქართველოს 1918 წელს კომუნისტები რო შემოჭგლადუნდნენ აქ, არ შეუშლია ნეიტრალიტეტს ხელი მაგათვის და 2014 წელს უკრაინა იყო სრულად ნეიტრალური კონსტიტუცია შეგეწერათ. ნეიტრალური ქვეყანა იყო, ნეიტრალიტეტი ჰქონდათ ჩვეულებრივად, მაგრამ რუსეთს მაინც ეგ ხელი არ შეუშალთ ყირიმის წარებაში და შემდეგ გებიცით რაც ხდება ეხლაც. ხო და ეგ ნეიტრალიტეტი არის თავის მოტყუება. არ მუშაობს ნეიტრალიტეტი. ხო, თუ მიზანი არის ის, რომ კი რაღაც თავი დავუხაროთ რუსეთს და გავფარჩაკდეთ, ბოლომდე კი, ბაზარი რა ნეიტრალიტეტი მშვენიერია, მაგრამ თუ რაღაც ამბიცია გაქვს, რომ ამ ქვეყნისგან ნორმალური რამე შევქნათ, სამომავლოდ მაინც, ნეიტრალიტეტი არის ერთი დიდი ტყუილი. ხო და ეგ ამბავი იყო მთავარი ახლა პუტინმა რაც გააჟღერა რა მათ. გზავნილი გავუშვე შენ რაც თქვი. შეჩვევა არის კი ნელ-ნელა რაღაცაჯერ პუტინთან ფოტო. მე შეიძლება რაღაც დელეგაციები ერთმანეთს შევხვდნენ არაფორმალურად, მე ფორმალურად და ნელ-ნელა არ ვიცი რა მიმართულებით დაძრავენ ამ საკითხს, იმიტომ რომ რამდენჯერაც წამოჭრეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნების საკითხი, იმდენჯერ იქიდან კეფაში წამოარტყეს ამათ. ეხლა თუ გახსოვს 9 მაისს რო დიდი ხანი მიდოდა განხილვა რომ ყაველაშვილი ჩავა თუ არა და უეჭველი იყო ეს საუბრები და გონია რომ აი წელს უკვე შეგვაჩვენა წელს პირველი ჩასვლა იქნება 9 მაისს რა ესეთი ტემპებით შეიძლება გასაღება არ გაუჭირდებათ რომ აი რაღაცა ჩვენ გავთ პირველ ნაბიჯ მშვიდობისკენ მათ შორის პათოსიც რაც ქონდა ქართული ოსნების აქეთ ამ ხარეს რაღაცა დავარქოთ ესენი პოლიტექსპერტების იყო რომ რა პუტინს ყველა ელაპარაკებაო ფაშნიანს ელაპარაკება პუტინს ელაპარაკება ალიევიც ტრამპიც ყველა მთელი სამყარო და შენ რატო არ უნდა ილაპარაკო პუტინთან რაც ესე ზედაპირულად რო შეხედო კი ლოგიკა არის მაგ კითხვაში მაგრამ მეორე მხარე არის შიდა შენი პოლიტიკური პროცესები როგორ მიმდინარეობს ევროკავშირთან რა ურთიერთობა გაქვს დასავლეთთან ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებთან რა ურთიერთობა გაქვს და მაგის პარალელურად როდესაც აძლიერებ რუსეთთან რაღაცა კავშირს ეგ უკვე სხვა რეალობას ქმნის როდესაც სულად გაფუჭებული დასავლეთთან საქმე ამერიკას რაღაცა და ევროპას ომის დამწყებ პარტიად რაც თუ რაღაცა მასონებად არ ვიცი deep state-ად მოიხსენიებს და აქეთ რუსეთთან რატო არ ვილაპარაკოთ ხო ეგ გასაგები ამბავი არის ხო კობახიძემ ასევე გაუსვა ხაზი იმას რომ რეგიონალურ მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნის რაღაცა ჩვენ რახან ეს ეკონომიკურად მაგრები ვართ კარგად ვიზრდები თუ გვაქვს წინაპირობა რომ რაღაცა ნეიტრალურად შევხედოთ რაღაც საკითხებს და რეგიონში ვითამაშოთ წამყვანის როლი რა რომ რაღაცა სომხებს და აზერებს შორის რაღაცნაირად მედიაციის როლი მედიატორისთან გამტარი ქვეყანა ვარ და რაღაცა რეგიონალურ მნიშვნელობას გაუსვა ხაზი ამის პარალელურად ხდება ის რომ ალიევის გადაინტერესა ამათმა ალიევის გადამტერება არ არის მაინც და მაინც კარგი ამბავი და საკითხი ვინც არის ეხება რკინიგზას და ტვირთების გატარებას საკმაოდ გაზარდეს ტარიფი ქოცებმა რასაც მოყვა უკმაყოფილება აზერბაიჯანის მხრიდან და ამათმა მე შესთავაზეს მოდით რაღაც ერთჯერადად უფასოდ გავატარებთო მაგრამ მე რაღაცა ეს ტარიფი შენარჩუნდება აზერბაიჯანის მხრიდან იყო საუბარი იმაზე რომ გაუგებარია ეგ ამბავი რაღაცა გრძელვადაზე აწყობენ ცხადია გეგმებს ყველა ნორმალურ სახელმწიფო და გვაინტერესებს გრძელვადაში რამდენად შენარჩუნდება ეს ტარიფებიო რადგან ეხლა არ ვიცი ზუსტად რა და როგორ მიმდინარეობს თუმცა იქიდან შემოხდენად წინადადება იყო ის რომ რაღაცა ან საქართველოს რაღაცნაირად გამოფხიზდება და დაალაგდება ან ჩვენ სომხეთს შორის დავიწყებთ მაგ ტვირთების გადაზიდვას რაც საერთოდ ამოგვაგდებს ჩვენ როგორც რეგიონალურ
რაღაცა მოთამაშეს ამ ამბავში. შაშიბეში აქ თვალებს შელატყობა ხედის, იმიტომ რომ დახედოს როკას შეიძლება მაგზი გაკეთება და დაწყებული სააკიდე, მაგრამ 1-5 წელი დაჭირდება როგორც იძახიან ექსპერტები. მან თავარი რაც არის საფრთხე რეალურად. მან და არის ეგეთი რაღაცა, რომ რავი, ხა როგორც ვიძახით, ხოცები თუ რუსები არიან, იმტერებენ აზერბაიჯანს, აზერბაიჯანი იძახის, რომ სოფლიოში ყველაზე იაფად გაწვით გაზ საერთოდ. ანუ ძალიან რავი, მე თავის ფაში გაძლევთ რამისა, მეგობრული იმით პონჩიში გაზ. ამ გაზ გაგიძვებთ, როგორც ევროპას ვაძლევთ, იმ ფაში მოგცემთ თქვენს, ეგ ერთი. მაგას სიტყვი ამერიკოცები გამოვლენ, იტყვიან რომ რუსები უფრო იაფად მოგცემენ, ან იგივე ფასში რაც აზერბაიჯანელები და თლიანად ჩაანაცვლებენ და რუსეთზე ისე იმდენად დამოკიდებულები გავხდებით, იმდენად დამოკიდებულები, რომ ეგ არის რომ всё, ისედაც ოკუპირებულები ვართ, ამას დაემატებათ ყველანაირი დამოკიდებულება, რომ მოვიდნენ ერთ დღეს რომ გადაგიტეკეტონ, მეორე დღეს გაზი არ გექნება თელ ქვეყანაში და აი всё, თლიანად გაკონტროლებენ. ენერგეტიკა, გაზი და всё ყველა პოლიტიკურადაც, ყველანაირად всё და ეგ არის, ძალიან ართულები სიტუაციას და ჩემს ეგ მაგის ზადებაა რომ ბევრი ნელ-ნელა კი არა მგონია რომ აი როგორც უცებ გაზი აიღეს რაც 10 წელიწადში რუსეთში აქ რო 1 წელიწადში აყუმარებენ მაგას მგონია 26-27-ში თუნდაც მაგათი განათლების რეფორმა ნახო იმას სკენარი მისწრაფული რომ ეხა აპირებენ ამ ყველაფერს გატარება ძალიან დიდი ხნით მოდიან ძალიან დიდი ეგ იდეაში ჩვენი შემდეგი თემა არის განათლების რეფორმა რაც დატარებენ ნუ მოდჯერ ტექნიკურ რაღაცებს გავყვეთ და მე რაღაცა შინაარსობრივად ნუ ამბავი არის ის რომ ბაკალავრი შეამცირეს სკოლები 11 კლასიანი გახადეს სახელმწიფო უნივერსიტეტებში იქნება უფასო სწავლა როგორც ბაკალავრი ასევე მაგისტრატურა ერთი სპეციალობა ერთ ქალაქში არ ვიცი როგორ გამოვავალთ მაგრამ ნუ გაცხადებული აქვს ასევე აბიტურიენტს ადრე რო წერდნენ რაღაცა რამდენიმე უნივერსიტეტს აი პირველს, მეორეს, მესამეს და სხვადასხვა ფაკულტეტებს მაგის საშუალება აღარ ექნებათ. დაწერე ერთ უნივერსიტეტ, ერთ ფაკულტეტს. всё. ვერ ჩააბარებ, კარგად იყავი, ჩააბარებ, ნუ გილოცავ. კერძო უნივერსიტეტებში გრანტები, ნუ ზოგადად გრანტები უქმდება. როგორც უკვე თქვი, მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტებში იქნება უფასო სწავლება. სახელმწიფო უნივერსიტეტი არის 19 ამ ქვეყანაში. სულ 65-მდე უნივერსიტეტია, თუ არ ვწდები. სამი უნივერსიტეტი ქონია. ხო, აქედან 19 არის სახელმწიფო, მაგრამ ამ 19-დან რამდენიმეში არის მხოლოდ ის ძირითადი სპეციალობები, რაზედაც აბარებენ რა სტუდენტები. და მათ მიღების ამბავია, რომ კონკურენცია იქნება გაზრდილი ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ მაგდენი ადგილი რაღაცა კვოტებს განსაზღვრავს თან სახელმწიფო, ეგ ინიციატივაც არის კვოტებს განსაზღვრავთ ყოველ სპეციალობაზე. ვიმსჯელებთ ეკონომიკურად აი პირობითად გვჭირდება 100 იურისტიო, იქნება მხოლოდ 100 ადგილი იურიდიულ ფაკულტეტზე, რაღაცა 50 ექიმი, 50 იქნება სამედიცინოზე. ხო, მათ თავი ამბავი რაც მოხდა ახლა. ვითომ კერძო უნივერსიტეტებისთვის სულია ეგ, რომ გრანტებს აღარ გასცემენ და რაღაც აბიტურიენტები მაქსიმალურად შეეცებიან სახელმწიფო უნივერსიტეტებში მოხვედრას. მაგრამ ეგ დაუბალანსეს იმით რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებში უცხოელებს აღარ იღებენ. და ეგ უცხოელები სწავლენ, ნუ ვინც ჩამოდის საქართველოს სასწავლებლად, სწავლენ კერძო უნივერსიტეტებში. ჩვენ ვიცით, რომ უცხოელი სტუდენტები, რავი, 3-ჯერ, 4-ჯერ და შეიძლება ზოგ უნივერსიტეტში 10-ჯერ უფრო მეტსაც იხდიდნენ კერძოებში. და ყველაზე მეტად ეს ამბავი არც კერძო უნივერსიტეტს დაარტყავს, არც საჯაროს, ნუ იმ ნაწილში რომ რაღაც, ნუ იარსებებს. ყველაზე მეტად ეგ ამბავი დაარტყავს სტუდენტებს. ვისაც ადრე ქონდა საშუალება რა ჩაეგბარებინა სხვადასხვა უნივერსიტეტებში ჩამოეწერა და ქონოდა რაღაც უმაღლესი განათლება იმის მიუხედავად თუ რა აზრისა წარმოდგენის საქართველოში არსებულ უმაღლეს განათლებაზე, მაგრამ ნუ ვისაც დიპლომი უნდა ხო რატო არა. ეგ ამბავი გაჭირდება, ძალიან გაჭირდება. თან ის არის რომ ისეთი კონკურენცია იყო მაგალითად თავისუფალ უნივერსიტეტში რაღაც ფაკულტეტებზე რომ აი თავისუფალ 100%-იანი გრანტით ვერ ხვდებოდი. ეხლა წამი იქ რო შედიხარ კონკურენციაში და თავისუფალ სხვა არ იქნება 500 ადგილი. იქნება 100 ადგილი, ანუ ავტომატურად იქ რაღაც ძალიან დიდი გონების შესაძლებელი, ანუ გენიოსი ხარ ფაქტიურად. და ვერ ხვდები, იმიტომ რომ ყველა ვინც 200 კაცი ვისაც აქვს 200 კაცი არის სიტყვაზე ძალიან მაგარი და 100 კაცი მოხდა, ნუ ყველას 100%-იანი გრანტი გაქვთ. ნუ უკვე აღარ არის კერძო უნივერსიტეტში გრანტი, მაგრამ ხო ვერცად ვერ აბარებს შეები გარეთ. მან ეგ პრობლემა არა, ჩემს ეგეთი ხალხისთვის სწავლენ უნივერსიტეტში თუ არა. პრობლემაა თუ ბიჭი ხარ ჯარი გიწევს. იქ რაღაცა ზატკები არის. ეხლა რაც არის, სულთა ჩვეულება რაღაც თანამედროვე ჩინეთის მოდელი არის ეგა და ზუსტად.
ამბავი არის ის, რომ თლიანი ერთი ზომბების გაზრდა მოახერხდინონო. ეხლა უბრალოდ ვინც ამთავრებს სკოლას სიტყვაზე მაღალ კლასებში არის, მე-5, მე-6 კლასში და რაღაც ეგეთი ბავშვები. ისინი იმაზე სიტყვაზე ვეღარ მოახერხებენ ისეთ გავლენას, ისინი ჩაამთავრებენ, მაგრამ ეხლა ვიღაცები წავდნენ პირველ კლასში, მეორე კლასში. ვიღაცა სახლში მშობელი ასწავლის აღხსნის, რომ აი როგორც საბჭოთა კავშირში იყო ახლა უდიდესი პროპაგანდა, მაგრამ რაღაცნაირად გამოზარდეს ბავშვები, რომ აღხსნიდნენ ეს არის სიბოროტე რაღაცა, მაგრამ უმეტესობა ჩვეულებრივ დაზომბირებული ხდება. აი დღემდე რაც პრობლემებიც გვაქვს, იმიტომ რომ ჩვეულებრივ კომუნისტები ან საბჭოთა კავშირი დაიშალა, მაგრამ მოსახლეობის ძალიან დიდი რამოდენიმე 10% ისევ კომუნისტი არის ჩვეულებრივი და ეგ ტრამებს მაგად გამო ჩვენ მზარალდებით თორე. აი მაგის გაკეთებას აპირებენ ზუსტად რა. ჩვეულებრივ ზომბები გაზარდონ, ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, პლუს ცხოვრებაზეა მიბული სკოლები და ყველაფერი ერთად მოხარშვა, იმენა ფორმებს აბრუნებენ თან სკოლაში. და აი ჩვეულებრივ ისინი კამსამოლები გამოზარდონ და ეგ თავიდან შეიძლება ხალხს უკვირდეს რომ არ მუშაობს, მაგრამ იმუშავებს აუცილებლად იმუშავებს. ძალიან დიდი პრობლემა არის და ეგ კიდე ერთხელ ნიშნავს, რომ აი ხა ცოტაც და რეჟიმი ყანყალებს და ჩამოშლილები არიან და რაღაც პრობლემები ჰქონდათ 4 ოქტომბრამდე არჩევნებამდე აი ღარიბაშვილის კლანს შორის დაპირისპირებასა, მაგრამ დედაუტირეს კარგად ჩაატარეს ეგ ოპერაცია. ეხლა არიან საკმაოდ ძლიერები. მით უმეტეს სოფლიოში ეგეთი სიტუაცია არის, რომ ყვავისე მიშვებულები არიან და რა უქნათ კაცმა არ არის ის და ამიტომაც ეს დაკიდება არ შეიძლება, ანუ კი მესმის მე ჩემთვის საბასთვის უნივერსიტეტში ჩაბარება დროის კარგო არის, მაგრამ ის არის კორუფცია ბრუნდება, ჯერ მარტო არც ვიცით როგორი იქნება ეს გამოცდები, უკვე არავინ აღარ ისე განამოწეს. გამოცდები უკვე გააუქმეს, ხო? ნიშნებზე იქნება მიბული და იგი მას ნიშნავს, რომ მასწავლებელს რამდენად მოაწონებს საჩუქარ-საჩუქები ეს აი პირდაპირ მაგაზე არის მიმული. ერთ და პლუს კი ჩაბარება ხა ვიღაცა ჯერათ რო ისე რა ვიღაც გენო პეტრიაშვილი თავის ახლობელს მიიყვანს თუ არა, მაგას არ აიყვანენ უნივერსიტეტში. ჩოლება აიყვანენ, პროვებსაც არიგებენ გამიგია და რაღაცეები. კი, კაცო. Onda. გაგიგია გერ. ხო და ნუ გარდა იმ ტექნიკური ამბებისა, რაც ვისაუბრეთ, გარემაც თქვა, რომ ზოგადად აქეთ მხარეს მე მგონი ხალხს არ აქვს გააზრებული ის, რომ რამდენად შორს უყურებენ თავის მმართველობას. აი ეს განათლების რეფორმა ხო არ არის, რაც აი 1-2 წელიც ვიყოთ რაღაცა. ცდილობენ სრულად სისტემის შექმნას, რაღაცა შეცვლას. თაობების აღზრდას, მორჩილი თაობის აღზრდას, რომელსაც ასწავლიან, თავი რაც დაჭირდებათ, როგორც კომუნისტების დროს იყო, სახელმწიფოებსაც მათ შორის შეეხო რეფორმა რაღაცა, მხოლოდ იმ სახელმწიფოებებით ისწავლიან სკოლის მოსწავლეები, აზრი არ აქვს კერძოა თუ საჯარო, რომელსაც დაბეჭდავს განათლების სამინისტრო. აი სრულად შემოდიან განათლების სფეროში და ხო, ჩვეულებრივად, საბჭოთა თუნდაც რაღაცა დღევანდელი ჩინეთის მოდელი. და ისე არ არის, რომ ვერ დაიჯებს, ანუ საკმაოდ კარგი ადამიანები, რომლებიც ძალიან აზემოსლები, ძალიან თანამედროვე, ძალიან განათლებულები, ბევრი რაღაც ჩემს კოცება დააჯერ თავის დროზე, რომელიც არიან ჩემზე პატარები რამოდენიმე წლის. აი ხო თუნდაც გუშინ ერთ გიჩელ გოგოს ველაპარაკებოდი, ჩვენია ნინის. ხარსავდე. და მხედრიონი არ იცოდა წესიათან, იცოდა რომ სამხედრო დაჯგუფება იყო. დანაშაულებული ჯგუფი, მაგრამ რა და როგორ საერთოდ არ იცოდა რა როგორ ასშვებოდნენ რა სიტუაცია ან რატო არ უყვართ ხალხოსახლებაში ან რატო იძახიან რომ ხედიონი ის არ არის რაც თქვენ გონიათ. მოკლედ აი ეს და მით უმეტეს ის არის სისხლიანი ნაცები აგერ ნაცების დროს რაღაც პონჩი რეჟიმი იყო, ძალოვნები იყვნენ, მაგრამ ბევრი რაღაცა ძალიან არასწორად აქვს. მნიშვნელოვანია როგორ მიაწვდი ამ ინფორმაციას, როგორ გააგებდნენ რა ხდებოდა ადრე და მაგით მე სოფხილობა ფორმირდება ადამიანს და შენ რას აღნიშნე ხო ამან ეს არ იმუშავებს, ჩვეულებრივ იმუშავებს სკოლაში გამოცდილი ამბავია. თან ამას ხელს უწყობს რაღაც სამყაროში რაღაცა გიჟები. ვიღეთ კალიფორნიის მერი იყო გამოსული, რომელიც არის სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი რეგიონი, ისა. მე ტრანსგენდერების ნათლული ვარო. ტრანსგენდერი ბავშვები მეწოდება ისეთ სიტუაციაში ცხოვრობენ, ჩვეულებრივ ვოუქები არიან, იტყუებიან და ბოდავენ რაღაცა ამომჩილს რაღაც პროცენტის თვალში, ძალიანობებსა ძალიან მცირე, თლიანად ჩამოშლილები არიან და მაგ დედაეტირებათ მაგიტომაც არჩევნებზე. ანუ არ არის ეგრე რომ დიდი არ მოთხოვნა ბოლო არჩევნებზე ზუსტად ესა ნახა რომ მოსახლეობა ვეღარ უძლებს აი ესეთ სიგიჟეებს რა.
ხო და შენ რო აღნიშნე კოცები მარჩენებს მე კარგად არიან არ ბიჭო ბერჯერ ვისაუბრია მაგაზე რომ აი всё რაღაც მორჩა მაგრამ ყოველ ჯერზე კოცები კარგად არა მაგრამ ისე არ ყანყალებენ ხო ფაქტია თავის განწყობაზე იმაზე თუ რა გეგმები აქვს მათ შორის რაც უკვე ვისაუბრეთ ამ განათლების რეფორმის რომ ძალიან შორს იყურებიან ხო ნუ ფაქტია რაღაცა შიგნით შეიძლება ან ალაგებენ ან დაალაგებული აქვს და პლუს კონცეფტს უწყობს ის რომ ზოგადად სოფლიოში მიმდინარე მოვლენები მათ შორის ეგ შენახსენე ახლა კალიფორნიის გუბერნატორი ბევრსო გაქცეული აქვს ევროპა რო ვერ არის საკმარისად ძლიერი და საკმარისად მოხოდილი იმისთვის რომ რუსეთს წესიერად დაუპირისპირდეს იმის მიუხედავად რომ თვითონ ამბობენ რომ კი რუსეთი საფრთხეა რუტემაც აღნიშნა დღეს ქონდა საუბარო კი რაღაცა ველოდებით იმას რომ რუსეთი ჩვენ წინააღმდეგ ომს დაიწყებს და ამ დროს რა ეკოლოგიაზე ხარჯავენ უფრო მეც ვიდრე შეიარაღებაზე უფრო მეც ნატოს ხო სამჯერ მეც თითქმის ნატოს სტანდარტი რაც არის იმასაც კი ვერ ასრულებდნენ ტრამპის ეს პოლიტიკა რო არა რაღაცა ნაწილი მაინც არ ასრულებს ახლა 35-მდეო შევასრულებთ. აი ეს ყველაფერი ჯამში რაც დღეს სამყაროში ხდება, რაღაცა ევროპის სისუსტე, ამერიკაში დემოკრატების გაქცევა, ტრამპის შიგადაში გაქცევაც კი. ანუ ყველაფერი რაღაცა კონცეფტს ხელს აძლევს რა და აქეთ მხარეს არ ვიცი რაღაცნაირად არ მიდის იმაზე მსჯელობა და ფიქრი ამ რეალობას როგორ შევეწყოთ, იარ და როგორ გადავალაგოთ ჩვენი გეგმები, ან თუნდაც ჩვენი სტრატეგია ამ ყველაფერთან მიმართებაში. იმიტომ დღეს მაგალითად, რავი, ისევ ევროკავშირზე პირობითად საუბარი, ან ნატოზე საუბარი, რამდენად რელევანტურია ზოგადად. რამდენად არსებობს დღეს ისევ ნატო. აი ნატოზე არანაირი რელევანტურობა არ არის. თვითონ ბრიუს არის სტრატეგია ჩამოწერა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომ ანუ კი იქნება ნატოს წევრი და რაღაც ეგეთი, მაგრამ 2027 წლიდან აპირებს რომ გამოვიდეს და ისა ევროპა მიხედოს ევროპამ დაიცვას ევროპული ჯარები, ამერიკამ ერთად და მე საერთო საფრთხე თუ იქნება, მე დავეხმარებითო და უკვე კაცმა არის ის რა იქნება რა. ბევრი კითხვა ეგეთი, ეხლა არ ჩავთვალონ რომ რაღაცა ეკოცური ნარატივი გავუშვით ჩვენ. არა, რეალურად არის ეგ ამბავი, ხო? ხედავთ რაღაც უკრაინა იბრძვის, ომია, რაღაცა დიდი ხანია საკმაოდ, დიდი მსხვერპლით და ევროკავშირში გაწევრიანებაზეც კი მაინც მიდის ეს რაღაცა. ეხლა უკვე შებრუნდა, როცა ახალმთის გადაწყვეტილი ვიყოთ, იმიტომ რომ აი ბელგიის პრემიერი გამოგორდა და რაღაც სიგიჟეები ლაპარაკა. ეხლა აქ რუსეთს უნდა დაუბრუნოთ ეს მაყუთი რაღაცა. ალბათ ეს გამოკლებული პოპულისტი არის ეს კაცი და ეხლა ძლივს დროებით პრეზიდენტი, როგორც ვიხდი, იქა დროებით დანიშნეს ამ ახალი არჩევნების ჩაინიშნება. რაღაც სამნაირი პარლამენტარია, სამი სამმართველო ორგანოა ბელგიაში და არეული არის ძალიან პატარა პერიოდით ნიშნავენ ხოლმე პრემიერებს და რაც დროებით არის რაღაც ეგეთი ახალი არჩევნები უწევს რაღაც პერიოდში და ეხლა რაღაცა არის ფასები იზრდება ქვეყანაში ინფლაცია ყველაფერი ნუ პატარა ინფლაცია ჩვენთან შედარებით მაგრამ ევროკავშირის დიდი ინფლაციაა და რაღაცა აი ხალხს ეუნება თავის ამომრჩეველს მომავალს რომ ძმა ვაგე მე კი არ ომი არის და ინფლაცია გამოიწვია რუსეთიდან გაზრო აღარ ვყიდულობ ყველაფერი აი თავის არჩევნო კამპანია დაიწყო მაგით და ცალკე ევროპაც არის რომელიც რისკების აღება არ უნდათ ანუ თუ იძახისო ყველა ქვეყანა თუ აიღებს რაღაცა რისკებს, დამიცავს მე თუ რამეა, მაშინ კიო და მაგის გარანტიასაც არ ძლევენ. საფრანგეთი, გერმანია და რაღაც გამოდი რაც საკმარისი არის, მაგრამ ხო ძალიან ბევრი ქვეყანა თუნდაც ესპანეთი იძახის მე საერთოდ არ მინდა შეიარაღებაო ხა რას უტოვებსო ჩვენ მომავალსო ჩვენ მომავალ თავებსო. მილევამდე შეიარაღებასო თუ სიმშვიდესო. ეკონომიკურ განვითარებას. კი. ხო, ნუ ერთ სიტყვით აი ბევრი სიგიჟე ხდება ამ სამყაროში და კოცები რაღაცნაირად ფიქრობენ და მაგ რეალობებიდან გამომდინარე რაღაცა მოძრაობენ. და აქეთ ჩემი აზრით ოპოზიციური მხარე გაყინულია რაღაც ერთ ადგილზე ისევ და ნუ რაღაცა ლავირება გვიჭირს. რაც არის მათ შორის ამ ჩვენი ბევრი შეცდომის ბრალიც. კი. ანუ თავარი ისა რომ საგარეო საჭირო, მაგრამ არა 90% უნდა ვისაუბრო შიდა პოლიტიკაზე უნდა ისაუბრო. შიდა პოლიტიკაზე უნდა ვიცვალო რაღაცები გააკეთო გეგმები, რაღაც შენი პროგრამა, რაღაც გეგმები უნდა დახალო შიგნით რა შვები ქვეყნის შიგნით. და დანარჩენი პატარა პრობლემა შენ თუ ქვეყანაში შეცვალე პოზიცია რაღაც სიყვარე გააკეთე, რაღაც გაერთიანება გააკეთე, გააძლიერდი ხალხის გზნობს შენ სიძლიერეს. მაშინ ევროპელებიც უფრო დაგელაპარაკებენ და ისე რომ გაფარჩაკებულები ხარ და აი განადგურებულები ვარ საერთოდ რეალურად მე და შენ სხვა არის დახალწინა გავაგზავნებთ რა კაცმა არის ახლა უკვე შეიძლება პოლიტიკაზე ლაპარაკი აგზავნონ ანუ რაღაცა ლიცენზიის გარეშე ლაპარაკი არ შეიძლებაოდეს პოლიტიკაზე
რატო არა? თუნდაც დღეს უკვე всё გარეთ გასვლა არ შეიძლება, ხო, აქცია არ დღეიდან ალბათ რაღაც დაჭერები იქნება ხალხის. ხო, ნუ ვიტყოდ იმას, რომ ისინი რუსები ვთიქცევიან, რუსეთში ეგ მოხდა. ხო. ძალიან გაიწელა იქით. ეხლა რამდენიმე წელია გაიხსნენ ის მედიებიც, მათ შორის ვინც ოპერირებდა იქ ჯერ კიდევ რუსეთში. არა, აქ ხოცები გაცილებით უკეთეს ტემპით მიდიანენ. ხოცებმა რა თქმა უნდა კარგად რაღაც გადმოიწერეს, ან გადააწერნეს იმათმა და ნუ უფრო დაჩქარებული იმით ტემპით მიდიან მაგზაზე. ხო და აქეთ დასალაგებელია რა. ეგ ამბავი. ბევრი რამე არის აქეთ ოპოზიციურ მხარეს დასალაგებელი. ზეთ ამ რეალობას მორგებდა მოვერგო. თან ის არის რა, კოცები ახლა რასაც იტყვიან და თავის სამომავლოს აუხსნიან, სწორიც არის. აგეძმა არსებობს სართული, ქართულთა გაერთიანება, რაღაც ახალი პარტიები იქნება. რასაც უნდა იმას ლაპარაკებენ, კოცებსაც აკრიტიკებენ. და რავი, ახლა ძმა პოლიტიკა აკეთა ნაცები აუგზავნით ამაებმა ილაპარაკონ, მაგრამ ესენი არიან რავი, ჯერ ძალიან დიდი პოპულიზმს აკეთებენ, მე უკვე სართულის ძალიან კაი დამოკიდებულება და ქონდა, ახლა ნეგატიური დამოკიდებულება, ხა ჩვენი პოპულისტები არიან, ეთერში დებატებზე რომ მოვიდეს, ცოტნესთან იყო იმ დღეს რაღაცა, რომ ის არის უკვე ესე ტონს უწევს ლაპარაკის დროს არგუმენტი ეცლება ხოლმე რა რაღაცა. აი, თან ის არის მემარჯვენე თუ ხარ, რავი, ხო მაშინ მემარჯვენები არ არიან ნახდათ ახლა. და თქო მაშინ ყველაფერი ვარ, რაც მაწყობს. მე ვარ, მე ვიჯახე ეგეთ რაღაცას, რომ რავი, ლიბერტარიანიც აღარა ვარ, რავი, ხო, საღიაზე სადაც არის, იქით ხარს ვიხრები რა. ზოგში ხანდახან მემარცხენეებს ვეთახმება და ძალიან იშვიათად. მოთ ეკონომიკურ საკითხებში არა. უფრო რაღაცა იმაში, კონსერვატორულ საკითხებში. და მემარჯვენე საკითხებში უფრო ვეთხოვი ადამიანებს ძირითადად რა, მაგრამ მოკლედ ის არის, რომ კოცები გამოიტყვია, ახლა ძმა ამდენი პარტია სართული არის, ის რუსთაველის გამზირი. რაღაცა ლელო გახარია. ქართულთა ერთსულეუნება, ხო, ლელო გახარია. ჯიში მერობის კანდიდატი რო იყო, რა ქვია იმას. ბოგელავაძე. პარტიიდან არის, მაგრამ ნუ რა ვიცი, სხვადასხვა დებატებზე არ იყო ბოლო კაცი. ვაფშე საერთოდ არ იყო ბოლო კაცი. ერთი ადამიანი იყო, ვინც კალაძეს იმენა ერთი კითხვაზე გენიოსი იქნებოდა იმე და სხვა სამშობლო დავმახსოვრდა. ხო და ესეთი ამბავია რა. შემდეგი თემა, ნუ რაც კოცები აგზელებენ კანონების გამკაცრებას, კიდევ ერთხელ გამკაცრეს შეკრება მანიფესტაციის შესახებ სფერო და აცი რაღაცა ტროტუარზე დგომაც უკვე დანაშაულია. წინასწარ შეატყობინო მერიას თუ ვიღაცას. არა, მერიას ეგ ადრე იყო. რომ მერიას და მუნიციპალურ ორგანოს ატყობინებდი აქციის შესახებ. ეგ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა შეატყობინა. უნდა უთხრა რამდენი ადამიანი აპირებს აქციაზე გასვლას. და რაღაცა ხალხის მოძრაობის ადგილას რაღაცა შეკრებები აიგზავნება, რომ დანარჩენ ადამიანებს რაღაცა მოძრაობა არ შეუფერხო რა. ნუ მაქსიმალურად ზღუდავენ რა. მაქსიმალურად ზღუდავენ გამოხატვის თავისუფლებას, თუმცა ნუ რაც ნახეთ ჩვენ ახლა გზაზე ხო ბევრ ამის ამატებენ, თუმცა რაღაცა ნუ მე ამჯერა იმის რომ ამ ადამიანებს ვინც დაარღვევს მაინც ამ ახალ მიღებულ კანონებს ყველას ციხეში გაუშვებენ, ნუ ცოტ რაღაც რამდენიმე დღე კი, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაცა აი ყველას ციხეში ჩასვლა მაგას არ იზამენ უბრალოდ რა, იმიტომ არ წარმოადგენს ამ ეტაპზე ეს პროტესტი რეალურ რაღაცა საფრთხეს. კი რაღაცა აი ის რაღაცა კოღოსავით არის, რომელიც რაღაცა ყურთან რაღაცა გიწუვის და გაწუხებს, ამ ეტაპზე ეგრეა. კოცების აღქმიდან გამომდინარე ჩემი აზრით რომ უყურებენ ამ ამბავს. თუმცა კაცმა არ იცის თავისივე ქმედებებიდან გამომდინარე ეს კოღო რაც შეიძლება იქცეს და საკანონმდებლო ბაზა თუ იქნება იმ მომენტისთვის რაღაცა მზად, რეპრესიული, რატო არა. გამბავია. თალკი მინდა იმ ამბავს შევეხო, აი კომპოზიციის გამკაცრებისა და ოპოზიციის ჩამოყალიბება და უბრალოდ პოლიტიკოსები არ კომენტატორები, ანალიტიკოსები ჩვენაერად, მაგრამ ჩვენ არ ვიბრალებთ რაღაც პოლიტიკოსები ვართ. და ის არის, იძახიან, მაგალითად ნიკა ობოლაძეა, რომელიც ყველა პარტიაში იყო. მოკლედ. და ის არის იძახის, რომ აი ძალიან ერთი წელიწადია იძახის, რომ აი კოცებს უნდა გავორიგდით რაღაცა, რაც არის რაღაცა ის იყოს გაიგებ, რომ ადამიანი ციხებიდან გამოუშვეს, თუ ვერ იგებ ჯერ ბრძოლა მრავალწლიანი არის, მაგრამ
ის არის რა, იმდეს კომენტარს სტატუსს დაწერა და ხალხის პასუხობდა იქვე, რომ ანუ თუ არაფერში არ მოყვებიან ხოცები, ანუ შენ არ გელაპარაკებიან, ანუ ჩვეულები აკეთებენ, რატო უნდა დაგითო, ანუ აქ გრძალეს როგორც პარტია არჩევნებში გასვლაც გიგზალავენ, არც პოლიტპატიმის პირიქით ამატებენ, არაფერს არ მოყვებიან და შენ როგორ აპირებ, თან მით მეტეს იცი არის, ანუ ყველა უნებიან რომ ის არის. თუ შენ პოლიტიკოს თავს უწოდებ და რაღაც გაერთიანებები შექმნის, ხო, რაღაც ბევრნაირი. და უბოლაძის ისიც იყო, რომ ხალხს უნდა ველაპარაკოთ, დიალოგი უნდა გაიხსნას, დებატები უნდა გაიხსნას, ხალხს უნდა დაუვიწყოთ. მაგალითად, ლევან ნიშიანიძე, ჩვენი ძმა და მეგობარი, კაი ადამიანი. ქართული რესპუბლიკა სახელი მავიწყება სულ. იგივე ზუსტად იმას აკეთებს, რასაც მე საერთოდ არ ვეთანხმები, გონია რომ როგორც გამოდის ეგრე, ანუ არ ვეთანხმები, მაგრამ ეს კაცი რასაც იძახის, იმას მაინც აკეთებს, ან მართლა დადის, ყველა მეტროსთან დადის, რეგიონებში გადის, ადამიანს ელაპარაკება. შედეგიანი თუ არა, მაგაზე ამაზე არ ვსაუბრობ. ნიკა უბოლაძე, ზოგი კომენტატორი, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსი, მაგას იძახიან, რომ ხალხს ველაპარაკოთ, მაგრამ Facebook სტატუსებს ვერ გაცნენ და შენ თუ მაგის ჯერა გადი უკვე მართლა იმასთან დაუწერო, რომ მიშა 36 წელს იყო, რომ პოლიტიკოსი იყო და უკვე მართლა ესეთ ასაკში არიან ჩვენი ოპოზიცია, ახალგაზრდა ოპოზიციონერები, რომ აღარ არიან პატარები რა, ანუ უკვე всё რა. 30 წელს უახლოვდები და 30 წლიდან უკვე სხვა პოლიტიკაში გადადიხარ და 35 წლის რო ხარ 36 წლის 37 წლის უკვე დიდი ადამიანი ხარ და ამერიკის კონსტიტუცია დღემდე რაც არის ყველაზე დიდი გამოგონება სამყაროს ისტორიაში შემიძლია ყველაზე დიდი მიღწევა სამყაროს რაც გამოიწვია ამერიკის დიადე უფრო 25 წლის ბიჭებმა დაწერეს და სხვა დრო იყო ხო ის დრო როდესაც პასუხისმგებლობა უნდა აიღოს საკუთარ თავზე და არის თუ საკუთარ თავს პოლიტიკოს უწოდებს, რასაც ამბობ და რაც გონია სწორი, ადგე და გააკეთო. რა გააკეთე, ტრანზიტი განძრიე, არ გამოგივა, ოკეი, იტყვი რომ არავინ არ გეტყვის რომ ფუ ნახე ეს რა სირი არ გამოვიდა. თან მინდა რომ მეუთხარ 1 წლის წინ დაახლოებით ბადრის ზუსტად რომ აი 1 წელიწად შეგახსენებ, აი შენ ხო ამას იძახი და 1 წელიწადში ისევ გავაგზავნოთ ამ თემაზე საუბარი. მე არ გეთანხმები რომ ეს საკეთებელი დებატებია გასახსნელი და რაღაც ეგეთი. ერთ უხოცები არ მოდიან რა აზრი აქვს იმ დებატებსა და თითქმის 1 წელი მალე გავა ის არ თებერვალში გავა 1 წელიწადი ხო. და მეორე არის ის რომ ანუ შენ თუ პოლიტიკოს არ მიდი გააკეთა ხელს ხო არავინ არ უშს ეხლა ვერავინ ვერ იტყვის რომ ნიკა ობოლაძე ვიღაცებს ბიჭებს არავის ახალგაზრდებს და ეგ ეშლებათ ჩვენ ნაცებს ეშლება ხელი ნაცებს ეშლებათ ხელი რო პოლიტიკა აკეთონ თორე დაანჩემს რაც გინდა თქვი ყველაფრის უფლებას აძლევენ იტყვენ აჰა ძმაო ისინი ნაცები არ არიან ჯერ არ არიან ნაცები რაც გინდა ელაპარაკეთო და თუ სწორი მიაჩე წავიდეს ქოცებს და ელაპარაკოს კაცო ანუ რა რეაქციის შეიკრინო ბევრნი არიან აღარ არიან საბა ბუგვაძე და ვიღაცა 1-10 კაცამდე შეიკრიბებიან ვინც არჩილ გამზარდია და ვიღაცები შეიკრიბებიან მივიდნენ ქოცებს და ელაპარაკონ ძმაო ახალი პლატფორმა შექმნან მაგრამ ეგ მაგ პასუხისმგებლობის აღება არ უნდა თქვა იგე და ეხა ლაპარაკი ავი ორი კუში ვიცი უეჭველი ჩელსის მაო და დამიჯერა. ყოველ შაბათ-კვირას ახალი უეჭველი კუშები. ხო და ნუ ქოცებთან ლაპარაკსაც შეეხება ჩემი აზრით, რაღაცა იმ ძალასთან გინდ არ შეხედო ეგ ძალა ადამიანს რო წარმოიდგინო რაღაც აქეთ არის ერთი ადამიანი და ქოცი არის მეორე ადამიანი. ადამიანი რომელიც გირთხავს რომელიც ყველაფერს გიგზალავს, რომელიც არ ვიცი, არ გექცევა როგორც ადამიანს, ყველა უფლებას გიზღუდავს, მაგასთან საუბარი შეუძლებელია. ბადრის ეწერა მეგონი ის პოსტი თუ არ მახსოვს, სადაც კომენტარებში იყო, მე მგონი მამდანის და ტრამპის შეხვედრის. კი, აი, ბადრის იყო. ერთმანეთს ლევაკია ეს დანელი ამოპასუხა ძალიან კაი. მაგრამ რაღაც ხო ხედა მაინც ხვდებიან ერთმანეთს და ხელს ართმევენ და ეგ არის მაგალითი რაც უნდა ვაკეთოთ ჩვენ აქ. იქ ხო ლუკას კონდა ექსტორი პოინტი რომ ერთიც ხალხის მიერ არჩეულია ლეგიტიმურია და მეორეც ხალხის მიერ არჩეული ლეგიტიმურია და აქ ერთი მეორეს არ უთხოვს ვერ უთხოვს ისეთ სისტემა და არტყალდა წავა ციხეში მაგით ამათ ხო რაღაცა ერთმანეთთან საუბრის მათ შორის რაღაცა საშუალება და ვალდებულებაც რაღაც პონჩი რომ ორივე წარმოადგენს რაღაცა ერთი საერთოდ რაღაცა ქვეყნის პრეზიდენტია მეორე ერთ-ერთი რაღაცა მსხვილი ქალაქის მერია ერთ-ერთი ყველაზე კი არ და ნიუ-იორკის მერია. ხო და არასწორი პარალელია რა, საერთოდ არასწორია. აქ ქოცი არის ის ტიპი, რომელიც მუდმივად გირთხავს რაღაცა, სადარბაზოსთან ხვდება. რა ვიცი, რაღაცა გირეკავს, გაგინებს, უფლებებს გიზღუდავს. სასამართლო შენ არ გაქვს, პოლიცია შენ ვერ დარეკავ, მოვა და პოლიცია ექცემს ზემოდან დაგიმატებს. ანუ საერთოდ არ დარდება კი არა, სადე დედამიწა მართლა. თან ის ამ პირობებში ტიპთან ლაპარაკი, მოდი ვილაპარაკოთ და ისო კეფაში გირთხავს და შენ აგზელ მოდი ვილაპარაკოთ. ავი თან ისა მოდი ვაღიაროთ ხა ტრამპს ბევრი პლუს მე მირჩენია რესპუბლიკელებს ტრამპი მაინც დემოკრატებს. მაგრამ თლად ეხა
ტიული შეხედულების კაცი არ არის, ბევრი რაღაცა ცადა გატარება და აი სისტემამ ვერ გავყუნა ფაქტია რომ თვითონაც უნდა და მესამე კიდე ვერაფერს ვერ შვება, ანუ ისეც ანუ რაღაცებს სიგიჟებს აკეთებს, რაღაცებს კარგს აკეთებს, მაგრამ ისე რომ ქვეყანას დედა უტიროს, ანუ სისტემა ვერ ყუნავს, ანუ რაღაც კონსტიტუციებს ვერ ცვლის კონსტიტუციას რა. ეგეთი ძალაუფლება. მაგიტო არის, მაგრამ კი 4 წელი გავა შეიძლება ცოტა ზღნესში ფეხი ჩადგანა რაღაცა, მაგრამ ამულ გავენ და ეხა რა ვიცი თუ არ ჩაიძირებიან და ვერ ჩაიძირებიან. ჩვენ ვიძირებთ. იმიტომ არ გვაქვს არც ინსტიტუციები, არც არაფერი. იმიტომ წინ ნაცების ბრალიც ეგ არის რომ არ შექმნეს ძლიერი ინსტიტუციები, რაღაც ფონში ყველა თავის ქვემოთ მოექციეს, მათ შორის სასამართლო რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. და კოცემა ხო საერთოდ და საერთოდ რა. ოთოს კომუნისტი არის მამდანი, კი ბატონო, სიგიჟების ძახის თავისი პარტიელები ონებიან. ვისაც საკრებულო აქვს ნიუ-იორკის, ჩემ ფეხები უფასო ტრანსპორტი არა. პოპულისტი იმის რასაც ლაპარაკობს ნახევარსაც ვერ გააკეთებს ფიზიკურად, იმიტომ რომ თავის პარტიელები ონებიან 5 მილიარდი მოიტანა და მე გააკეთე უფასო ტრანსპორტი. ამერიკა რა. ხოდა. რა ნიუ-იორკიც გადარჩება ჩემი აზრით გადაიტანენ. ნიუ-იორკი გადარჩება. საჭმლის ფული ეკთება ხალხს ჩემი აზრით რა. ყოველი 24 მილიონერია რა. 9 მილიონიან კატალაში 10 მილიონიან თუ 11-იანში. ყოველი 24 არის ოფიციალურად მილიონერი, დოლარებიანი მილიონი. ხოდა. და ყოველი მე-10 ალბათ ძალიან ახლოს მილიონერთან. ესეთი ამბები იყო იდეაში თემა მეტი არ გვაქვს. ესეთი რაღაც შეგვიძლია. აღარ ვიცინი ვართ რა ეგაა ძალიან ცუდი ჩემი აზრით რომ აი რაღაცა არაფერი პოზიტიური არ ხდება რა. პოზიტიური რთულია მოხდა. და დავლიოთ ერთ. ისწრება რომ აი ეგრე ძმაო ჯაფარა არ შეიძლება. ცოტა ხანში გამოდის როგორც სხვა პოლიტიკოსების მაგაზე წინას ვილაპარაკეთ. ადრე შევიდა ადრე გამო. ძალიან საინტერესოა როგორ რა განწყობით გამოვა ეგ ხალხი, რა შემართებით გამოვა. და რა ფაქტია რაღაცა ნუ ინფორმაციას კი არ და რეალობას მოწყვეტილები იქნებიან გარკვეულწილად. იმის მიუხედავად რომ რაღაც ნუ ინფორმაციას აწვდიან ტელევიზიაც აქვს, მაგრამ არ გინდა მაინც რაღაცნაირად ვერ იქნებ ბოლომდე ინფორმირებული იმით, რაც ხდება გარეთ და განწყობებით მათ შორის რაღაც. ტელევიზია ერთია, მაგრამ განწყობები სხვა რამეა. ხოდა ძალიან საინტერესო პერიოდი გველოდება, ხო, ამ ხალხს ჩატოვებენ. კი, ახალგაზრდა პერიოდი. კაცმა არის, ხო. თქვენ ჯაფა ერთადერთი ვინც ახალ წელს შეხვდება გარეთ რა, იმ ეგრე უწევდნენ და გირა ვარ გადაიხადა. კი, ადრე ჩავიძები, ადრე გამოვა. ჩემმა ეგრე ზმაო. ხოდა ესეთი ამბები იყო ერთ სიტყვით ამ კვირაში. კარგი ტრადიციულად არაფერია. ერთ სამჭიქა ხო არ დავლიოთ შესლამდე ხოლმე, ერთ და ხალისიანეთი ვიყოთ რა. აი, ხალხო დღეს გააჩნია იმას. დავანთავარ. როგორ იქნება? ხო, სანამ მიკროფონი თუმაშავს. იმედია მუშაობს. აგე ბოლოს მაინც გავიცინეთ, ხედა. დაცილოთ მეგობრებო, ვინც მოხვედით ბოლომდე და უყურეთ ამ პოდკასტს. გენაცვალეთ. გაიხარეთ, კი ბატონო, კარგი ხალხი ხართ. გამოიწერეთ ჩვენი არხი, თუ არ გაგვჭირთ გამოწერილი, მოიწონეთ ეს ვიდეო და გადაუზიარეთ მეგობრებსაც, რათა ნელა გავიზარდოთ. ხო, ჩვენ უკვე მომავალ პარასკევამდე დაგმშვიდობებით. დროებით.